რუსეთის ფედერაცია კი სოფელ ჩორჩანასთან შექმნილ ვითარებას ქართული მხარის მიერ გამოწვეულ პროვოკაციულ ქმედებად აფასებს. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში აღნიშნულია, რომ თბილისმა არაერთ გზის თქვა უარი ცხინვალის წინადადებაზე დაიწყოს საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციაზე მოლაპარაკებები. ოფიციალური კრემლი საქართველოს ოკუპირებულ რეგიონში შექმნილი ვითარების გამო შეშფოთებულია. გამოთქვამთ სერიოზულ შეშფოთებას საქართველოსა და სამხრეთ ოსეთის საზღვართან დაძაბულობის ესკალაციის გამო, რომელიც სამხრეთ ოსეთის სოფელ წნელისთან ახლოს ქართული პოლიციის საგუშაგოს მშენებლობამ გამოიწვია. ეს პროვოკაციული ქმედებები განხორციელებულია იმ ფონზე, როდესაც თბილისმა არაერთ გზის თქვა უარი ცხინვალის წინადადებაზე, დაიწყოს საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციაზე მოლაპარაკებები. ამ ვითარებაში სამხრეთ ოსეთი ცდილობს შექმნას უსაფრთხოების პირობები მოსახლეობისთვის, რაც არის მათი სუვერენული უფლება. ისევე როგორც ნებისმიერი სხვა სახელმწიფოსი. ბოლო თვეებში თბილისი მიზანმიმართულად ამძაფრებდა დაძაბულობას საზღვარზე, პროვოკაციული აქციებით და პოლიტიკურ პროპაგანდისტული კამპანიით, რომელიც დასავლეთის მხარდაჭერით ხორციელდებოდა. მოუწოდებთ მხარეებს, გამოიჩინონ თავშეკავება და გააგრძელონ სადავო საკითხების კონსტრუქციულ რეჟიმში განხილვა, ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის და ჟენევის დისკუსიების ფარგლებში.